ხვალ ნამდვილად არ იქნება, არც დღეს არ იქნება, არც ხოლ არ იქნება, თავი თახმები ამას. ალბათ ზეგშენება იყოს. თუ თქვენ კითხვა პასუხ გაინტერესებთ, ბუნებრივია, ჩვენ ჯერ მაპიც არ მეგვიღია. ყველა სამიძზე გვაქვს პროგრესი. ბოლო სამიძზე, უოლ სამიძზე კაფეოს სასახად ითქვა, რომ ამდე ხანს თუ ითხოვდნენ, რომ საქართველო ამბობდნენ, რომ საქართველოს კარეღია და მეტი საჭიროა მეტი ნაბიჯები საქართველოს ხრიდან ბოლო სამიძზე უოლში ითქვა უკვე ნატო თავისთავად ეგო პასუხისმგებლობა თქვა რომ ნატო ნატო კი არა ნატოს წევრი სახელმწიფოები ყველაფერს გააკეთებენ რათა საქართველო გახდეს ნატოს წევრი